ყოვლადწმინდა სამების სახელობის საპატრიარქო ტაძართან არსებული ახალგაზრდობის სულიერი და ინტელექტუალური განვითარების ცენტრი ყოველ შაბათს სხვადასხვა აქტუალური თემისადმი მიძღვნილ შეხვედრებს მასპინძლობს. აღნიშნული ღონისძიებები სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის, მცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსის და ბიჭვინთისა და ცხუმ-აფხაზეთის მიტროპოლიტის, უწმინდესისა და უნეტარესის ილია მეურის ლოცვა კურთხევით იმართება. 21 დეკემბერს მსჯელობის საგანი იქნება ნარკოპოლიტიკა საქართველოში. შეხვედრა ახალგაზრდობის სულიერი და ინტელექტუალური განვითარების ცენტრში საღამოს 6 საათზე დაიწყება. ღონისძიებას სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი, უწმინდესი და უნეტარესი ილია მეორე დაესწრება. წმინდა ანდრია პირველწოდებულის სახელობის ქართული უნივერსიტეტი სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის, მცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსის და ბიჭვინთისა და ცხუმ-აფხაზეთის მიტროპოლიტის, უწმინდესისა და უნეტარესის ილია მეორის დაბადებიდან 85 და აღსაყდრებიდან 40 წლის იუბილესთან დაკავშირებით საზეიმო ღონისძიებათა ციკლს იწყებს. პირველი დღე კონფერენციით გაიხსნა, რომელიც უმაღლესი სასწავლებლისა და სვეტიცხოვლის საპატრიარქო ტაძრის ერთობლივი ორგანიზებით ჩატარდა. ღონისძიების მონაწილეებმა საქართველოს ეკლესიის საჭიროთმკვლობის ცხოვრებასა და მოღვაწეობაზე ისაუბრეს. მომხსენებლებმა გაიხსენეს ის პერიოდი, როდესაც საქართველოს ეკლესიის მეთაურმა საპატრიარქო ტახტის მძიმე ჯვარი იტვირთა. კონფერენციაში სასულიერო პირები და უმაღლესი სასწავლებლის პროფესორ-მასწავლებლები მონაწილეობდნენ. მინდა საზოგადოებამ კარგად დაიმახსოვროს. 54 მღვდელმთავარი არის ხელდასმული მისი უწმინდესობის და უნეტარესობის პატრიარქობის ჟამს. 54 მღვდელმთავარი და ამას მიუმატოთ პლუს 5 მღვდელმთავარი, რომელიც მისი თანამწირველობით უწმინდესი ეფრემის და დავით მეხუთის პატრიარქობის ჟამს იქნა ხელდასმული. ეს წარმოუდგენელი ასეთი რამ ვერც ერთი ეკლესიის ისტორიაში ანალოგიურ მაგალითს ვერ ვნახავთ, როცა ამდენი მღვდელმთავარი და მთელი სინოდი ერთი პატრიარქის მიერ იყოს ნაკურთხი. მრავალჟამია თქვენ უწმინდესობა და უნეტარესობა. პატრიარქის საგანმანათლებლო მოღვაწეობა ეს არის მისი ერთ-ერთი ყველაზე დიდი შემოქმედებითი გვირგვინი, იმიტომ რომ ამ ადამიანმა საქართველოში მინიმუმ 2 უმაღლესასწავლებელი შექმნა, ეს არის თბილისის სასულიერო აკადემიას სემინარია 88 წელს და ეს არის ქართული უნივერსიტეტი, სადაც ეს ღონისძიება გაიმართა და ამის გამო და პატრიარქის ყველა ეპისტოლე, ყველა გამოსვლა, ყველა ქადაგება ახსავსია დარიგებებით, აღზრდელობითი, პედაგოგიური შეგონებებით, რაც ასე სჭირდება დღევანდელ საქართველოს და დღევანდელ კაცობრიობას. ულოცავთ მის უწმინდესობას აღსაყდრების 40 წლის თავს და იუბილეის 85 წლის თავს. უსურვებთ დიდხანს სიცოცხლეს, ჯანმრთელობას, სულიერ სიმტკიცეს იმისათვის, რომ ჩვენ და სრულიად საქართველო გაეხარებინოს მუდამ და მრავალჟამიერ. რაც შეეხება ჩემს თემას, ჩემი თემა ეხება მისი უწმინდესობის აღსაყდრებას, მის სამოღვაწეო არეალს, თუ რა იყო მის ეპოქაში რა მოხდა, როგორი მოღვაწეო მისმა უწმინდესობამ და აი ამ ორ კონკრეტულ საკითხს შეეხება ზოგადად ჩემი მოხსენება. 1790 წელს საქართველოს მეფეებმა და მთავრებმა ხელი მოაწერეს ტრაქტატს, რომელსაც ჰქვია იბერიელთა ერთობის ტრაქტატი. და ძალიან ბევრი წლის შემდეგ საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა განაახლა ეს ტრაქტატი და ტრაქტატში არის ენა, ისევ დარჩა, ენა და კულტურა დარჩა სახელმწიფოებრიობა, მოქალაქეობა, მაგრამ ამ ახალ ტრაქტატში სარწმუნოება აღარ შევიდა. ხო, საოცარია კათოლიკოს პატრიარქის მიერ აღდგენილ ტრაქტატში მთავარ პარამეტრებად ქართველთა ერთიანობის მარკერებად არის ენა და კულტურა, სახელმწიფოებრიობა და ერთი წარსული. მაგრამ არა სარწმუნოება, იმიტომ რომ პატრიარქის სურვილია, რომ მოახდინოს ყველა ქართველის კონსოლიდაცია რელიგიის მიუხედავად. საერთაშორისო ჰუმანიტარული სამართლისა და ლტოლვილთა სამართლის საერთო ევროპულ იმიტირებულ სასამართლო შეჯიბრში თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის გუნდმა გაიმარჯვა. პირველ ადგილზე გასული სტუდენტები უმაღლესი სასწავლებლის რექტორმა სპეციალური მედლებით დააჯილდოვა. გიორგი შარვაშიძემ ახალგაზრდებს გამარჯვება მიულოცა და ამ ფაქტის მნიშვნელობაზე ისაუბრა. აღსანიშნავია, რომ შეჯიბრში თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი წელს ჩაერთო და იმიტირებული პროცესების ფარგლებში სამკაციანი გუნდი ჟიურის წინაშე პირველად წარდგა. კონკურსის ფინალური შეხვედრა სლოვენიაში, ლუბლიანას უნივერსიტეტში მიმდინარე წლის ნოემბერში შედგა.
საერთო ემიტირებული სასამართლოს ევროპული ჩემპიონობა ძალიან მაღალი წოდება არის. Das ნიშნავს იმას, რომ იურიდიული განათლება თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში დადარებადი არის ნებისმიერ ევროპულ სტანდარტებთან. აი ეს არის სასიხარულო, მე მინდა მიულოცო გუნდს კიდევ ერთხელ. ამგვარ კონკურსებში მონაწილეობა სტუდენტებს აკადემიურ ცოდნასთან ერთად აძლევს შესაძლებლობას გაიღრმავონ ის უნარჩვევები, რომლებიც იურისტის პროფესიაში შესვლისთვის ეხმარება. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ძალიან დიდი წარმატება და აღიარება ის, რომ ჩვენი უნივერსიტეტის სტუდენტთა გუნდმა ევროპულ უნივერსიტეტებში მოიპოვა პირველი ადგილი იმგვარ შეჯიბრში, რომელიც ძალიან ბევრ სამართლებრივ საკითხს აერთიანებდა. ყველა საკითხები, რასაც შევეხეთ ამ კონკურსის განმავლობაში, შესაძლებლობა მოგვეცა, ამით რომ ცოდნა, რაც თეორიულად უნივერსიტეტში შევიძინეთ ამდენი წლის მანძილზე, პრაქტიკაში რეალურად გამოგვეყენებინა და ეს იყო ძალიან დიდი და კარგი გამოცდილება. სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტს აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარის მოვალეობის შემსრულებელი ვახტანგ ყოლბაია ეწვია. უწყების წარმომადგენელი უმაღლესი სასწავლებლის პროფესორ-მასწავლებლებსა და სტუდენტებს შეხვდა. ვახტანგ ყოლბაიამ აფხაზეთის მთავრობის საქმიანობის პრიორიტეტებსა და მიმართულებებზე ისაუბრა. ღონისძიება დიალოგის რეჟიმში წარიმართა. ძალიან სერიოზული კვლევები ტარდება ამ უნივერსიტეტში, ისტორიაში, აფხაზეთის ისტორია განსაკუთრებით არიან პროფესორები, რომელიც პრაქტიკულად აფხაზეთის თემა მათთვის სასიცოცხლო თემა გახდა. ამიტომ ძალიან საინტერესოა ყოფნა და ვურჩევდი დანარჩენ თქვა ჩემს კოლეგებთან და არა მარტო ავტორესპუბლიკიდან, უფრო ხშირად იარონაკ და ძალიან საინტერესო ინფორმაციას მოიპოვეთ. ეს არის სასწავლო სამეცნიერო კვლევითი დაწესებულება, საგანმანათლებლო დაწესებულება და დაწესებულება, რომელიც ცდილობს დაიმკვიდროს თავისი ღირსეული ადგილი ქართულ საგანმანათლებლო და ევროპულ საგანმანათლებლო სივრცეში. ჩვენ გვაქვს ჩვენი გეგმები, ჩვენი სტრატეგია, ჩვენი ტაქტიკა და ამ მიმართულებით მივდივართ. ვისაც აქვს სურვილი შეხვედრის და ჩავთვლით, რომ ეს არის აუცილებელი და ღირებული ქართული სახელმწიფოსთვის, ჩვენ ვაძლევთ მას ყველა საშუალება. ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში ილია აბულაძისადმი მიძღვნილი სამეცნიერო კონფერენცია გაიმართა. რიგით მეშვიდე ღონისძიებაში ცენტრის სხვადასხვა თაობის მეცნიერ თანამშრომლები მონაწილეობდნენ. მომხსენებლებმა დამსწრე საზოგადოებასთან დაწესებულების ყველა ძირითადი განყოფილების მუშაობის შედეგები შეაჯამეს და მიმდინარე პროექტებზეც ისაუბრეს. აღსანიშნავია, რომ კონფერენციაზე წელს პირველად ხელნაწერთა რესტავრაციისა და კონსერვაციის განყოფილების სამეცნიერო ნაშრომების წარდგინება გაიმართა. კონფერენციის ფარგლებში სამეცნიერო საბჭოს წევრები რესტავრატორთა მიერ ჩატარებულ სამუშაოებსაც გაეცნენ. ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის დამფუძნებლის ილია აბულაძისადმი მიძღვნილი ღონისძიება ტრადიციულ ხასიათს ატარებს და ის ყოველწლიურად იმართება. ყველა ის მიმართულება არის წარმოდგენილი, რომელიც ინსტიტუტში გვაქვს. ტექსტოლოგიური კვლევებიდან მოყოლებული წყაროწოდნეობითი კვლევები, ასევე რესტავრაციით დამთავრებულია. ყველა მიმართულება წარმოდგენილი არის აქ. შესაბამისად წლის ბოლოს არის ხოლმე ეს კონფერენცია და ამიტომ წლიური შედეგებით, იმ სამეცნიერო შედეგებით წარდგებიან ჩვენი მეცნიერები კონფერენციაზე. კონფერენციაზე წარმოდგენილია როგორც ძველი თაობის ილია აბულაძის თანამედროვე მეცნიერები ისე წარმოდგენილი არიან და ეს არის ყველაზე სასიხარულო ახალი თაობა, რომლებიც ეხებიან იმ თემებს, რაც დაამკვიდრა ილია აბულაძემ. შემდეგ გააგრძელა და გააღრმავა ელენე მეტრეველმა. ეს არის ქართული ხელნაწერების ლიტერატურულ, ისტორიულ, წყაროწოდნეობითი და ხელოვნებაცოდნეობითი და ყოველმხრივი შესწავლა. რიგისა და ლატვიის მიტროპოლიტ ალექსანდრეს ლოცვა-კურთხევით ლატვიის რესპუბლიკის ტერიტორიაზე ერთი კვირის განმავლობაში მე-20 საუკუნეში მართლმადიდებლობისთვის წამებულთა და დევნილთა წმინდა ნაწილები იყო დავანებული. სიწმინდეები თავდაპირველად რიგის მაცხოვრის შობის სახელობის საკათედრო ტაძარში მიაბრძანეს. როგორც ლატვიის მართლმადიდებელი ეკლესიის წარმომადგენლებმა განაცხადეს, მართლმადიდებლობისთვის წამებული 54 წმინდანის წმინდა ნაწილებთან ერთად ქვეყანაში სხვა სიწმინდეებიც ჩააბრძანეს. მორწმუნეებს წმინდა ნაწილების მოლოცვა ვენტსპილსში, ლიეპაიაში, დაუგავპილსა და რეზეკნეშიც შეეძლოთ.
როგორც ადგილობრივებმა ჟურნალისტებს განუცხადეს, მათთვის სიწმინდეებთან მიახლება განსაკუთრებით სასიხარულო და ამაღელვებელი იყო. მორწმუნეების განმარტებით მართლმადიდებელთა დევნისა და წამების ფაქტები მიმდინარე საუკუნეშიც ხშირია და აუცილებელია ეს შეწყდეს. როგორც ცნობილია, ლატვიაში ჩააბრძანეს მოციქულთა სწორი ვლადიმერის წმინდა ნაწილებიც. ისტორიული წყაროების მიხედვით წმინდანმა 988 წელს კიევში ქრისტიანობა სახელმწიფო რელიგიად გამოაცხადა. დელფინი საკვები არ არის. ამ სახელწოდებით იაპონიაში დელფინების დახოცვის საწინააღმდეგო კამპანია დაიწყო. პროექტს სარეკლამო სააგენტო გრენნოთი საერთაშორისო ორგანიზაციის ინიციატივით ახორციელებს. კამპანიის მიზანი წყალქვეშა ბინადრების დაცვა და მათ მიმართ დამოკიდებულების შეცვლაა. როგორც ცნობილია, რეგიონში ხშირად ძუძუმწოვრებს კერძების მომზადების მიზნით ხოცავენ. სტატისტიკის მიხედვით 10 წლის წინ იაპონიაში ყოველწლიურად 1600 დელფინს კლავდნენ. მიმდინარე მონაცემებით კი ეს რიცხვი 750-მდე შემცირდა, თუმცა სპეციალისტები საშიშროებაზე ისევ აქტიურად საუბრობენ. მათი განცხადებით, თუ კი წყალქვეშა ბინადრებზე ნადირობა არ შეწყდება, არის საშიშროება, რომ მათი წითელ წიგნში შეყვანა გახდეს საჭირო. საერთაშორისო ორგანიზაციების ინიციატივით იაპონიის მეთევზეობის სააგენტოს დელფინების დახოცვის შემთხვევაში სპეციალური სანქციები დაეკისრება. სპეციალისტების თქმით, უნდა აიკრძალოს ძუძუმწოვრების დატყვევებაც.